მე და ჩემს მეგობრებს და სვენებებზე რისი თამაში გიყვარს? დიახ, ფეხბურთის. თამაშამდე თანაგუნდელებს ვირჩევთ, ხოლმე და ჩვენს პოზიციებზე ვნაწილდებით. ანდრია გადასადგილებლად ბორბლებიან სავარძელს იყენებს, რადგან მას არც სირბილი და არც იარული არ შეუძლია. ჩვენთვის ეს დიდად არაფერს ცვლის. მიუხედავად ყველაფრისა, ყველანი ძალიან კარგად ვერთობით. ყველა ერთად ვცდილობთ მოვძებნოთ გზა, რომ ანდრიამაც ჩვენთან ერთად ითამაშოს ფეხბურთი და ყველასთვის სამართლიანი წესებით შევიმუშაოთ. მართალი ანდრიას ბურთის ფეხის დარტყმა არ შეუძლია, მაგრამ სამაგიეროდ ის ბევრ სხვა საოცარ მანევრებს ასრულებს. თითოეული ჩვენგანი რაღაც განსაკუთრებულს მხოლოდ მისთვის დამახასიათებელს ძეს გულს. ამიტომაც ვართ დაუმარცხებლები. თუ კი ანდრია თავის ბორბლებიან სავარძელს ქვეშ ბურთს მიიღებს, ეს ნიშნავს, რომ მალე გოლსაც გაიტანს. გოლ! ერთმანეთზე ზრუნვა და გამარჯვებების ერთად აღინიშნა ყველას ძალიან გვაბედნიერებს. ანდრია შესანიშნავი თანაგუნდელია. ფეხბურთის თამაშისას ძალიან კარგად ვერთობით. ერთი სული მოგვთ ხვალინდელი მატჩი, როდეს გაიმართება. როგორ გგონიათ, რა გაართობს თქვენი კლას დასვენებებზე ყველაზე უკეთ? როგორ შეგიძლიათ თქვენს გუნდს დაეხმაროთ? გთხოვ, გაგვიზიარეთ თქვენი აზრით.